მემინდარონის გამოსვლა არ იყოს კონფრონტაციული. Მინდა რომ ეს იყოს კონსტრუქციული და დებატებიც იყოს კონსტრუქციული, იმიტომ რომ ეს არ არის მორიგი ტრიბუნა რომ ჩვენ ერთმანეთს ნიშანი მოუგოთ და ხელები დაუგრიხოთ ან ვეჩხუბოთ ან ერთმანეთზე გავიწვიოთ პირიქით. იქნებ მოვნახოთ რაღაც საკითხებზე საერთო ენა. Ყველაფერს ვერასოდეს ვერ მოვნახავთ, იმიტომ რომ ზოგ უმეტეს საკითხებს ჩვენი შეხედულები განსხვავდება როგორც სადა დედამიწა, მაგრამ მე მგონი ის რომ ჩვენი ქვეყანა უნდა შევინარჩუნოთ, ამაზე ჩვენი შეხედულება არ განსხვავდება ნამდვილად ერთმანეთს.